საპროტესტო აქცია ამ წუთებშიც გრძელდება გმირთა მოედანზე. აქციის მონაწილეთა უმრავლესობა რჩება გმირთა მოედანზე. მათი გარკვეული ჯგუფები კი დედაქალაქში სხვადასხვა ქუჩებში მართავენ მსვლელობას. ახლა გმირთა მოედნიდან შალვა სუმბაძეს ჩავხვდავთ პირდაპირ ეთერში, რომელიც ბოლო ცნობებს მოგვაწვდის. შალვა, ეთერში ხარ, რა ვითარება ადგილზე? ერთადერთი ცვლილება, რაც აქ შეინიშნება, არის ის, რომ აქ აქციის მონაწილეთა ნაწილმა, რომლებიც აპროტესტებდნენ კანონის, უფრო ზუსტად ითხოვდნენ კანონის უკან გაწევას, დატოვა ტერიტორია. ისინი გადაადგილდებიან პერიოდულად სხვადასხვა მიმართულებით, მიდიან ესტაკადის მიმართულებით, ასევე შემდეგ უკან ბრუნდებიან და ასე შემდეგ. თუმცა პროტესტი გრძელდება უწყვეტ რეჟიმში. და კიდევ ერთი რამ რაც არის, გააკეთეს დერეფანი აქ აქციის მონაწილეებმა და რამდენიმე სასტრაფო დახმარების მანქანა გაატარეს. თუმცა სხვა ავტომობილებს ამ ეტაპზე გადაადგილების შესაძლებლობა მაინც არ აქვთ. აქციის მონაწილეებს და ორგანიზატორებს კონკრეტული გეგმა, ასე ვთქვათ, არ აქვთ, როგორ შეიძლება გაგრძელდეს საპროტესტო აქცია, ან რამდენ ხანს შეიძლება იყოს გზა ჩაკეტილი. ერთადერთი, რასაც ისინი ამბობენ, არის ის, რომ მათ აქვთ კონკრეტული მოთხოვნები. აქამდე თუ ეს მოთხოვნა იყო მხოლოდ ერთი და ისინი ითხოვდნენ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის უკან გაწევას, ამ ეტაპზე დაემატა კიდევ ერთი მოთხოვნა და ისინი ამბობენ, რომ აუცილებელია გათავისუფლდნენ ის პირები, რომლებიც აქციის მიმდინარეობის პერიოდში იყვნენ დაკავებულები. ასეთი ფაქტები ჩვენ ცოტა ხნის წინაც ვნახეთ იქამდე, ვიდრე სრულად მოხდებოდა გმირთა მოედნის პიკეტირება გზის გადაკეტვის მცდელობისას. რამდენიმე პირი დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა პოლიციის მოწოდება, პოლიციის დაუმორჩილებლობისთვის, ასე ვთქვათ. ასევე საინტერესო ფაქტი არის ის, რომ აქ ორგანიზატორების გარდა იმყოფებიან პოლიტიკოსებიც, რომლებიც ამბობენ, რომ უერთდებიან აქციას, თუმცა ამ შემთხვევაში მათაც არ აქვთ კონკრეტული ინფორმაცია, რა შეიძლება მოხდეს, როგორ შეიძლება პროტესტი გაგრძელდეს. დარჩებიან ამ კონკრეტულ ლოკაციაზე, გადაინაცვლებენ სხვა მიმართულებით. როდესაც ამ კუთხით სხვა მკითხვებს, მათი ნაწილი ამბობს, რომ ეს პროტესტი არის სპონტანური და ამ შემთხვევაში კონკრეტული გეგმა არ არსებობს და მიყვებიან ხალხის ნაკადს, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით გადაადგილდებიან. დაახლოებით 7 საათიდან ამ დრომდე პარალიზებულია თითქმის სრულად გმირთა მოედანზე გადაადგილება, გარდა იმისა, რომ აქ უშუალოდ საბურთალოდან სანაპიროსკენ მიმავალი გვირაბებია ორივე პიკეტირებული. ამას გარდა პიკეტირებულია ვარაზის ხევი, ვაკის ახალი გზა, ასევე ესტაკადები, რომლებითაც გადაადგილება ხდება ვაგზლის მიმართულებით. ყველა ამ მიმართულებაზე მოქალაქეთა ნაწილის პროტესტის გამო არის შეწყვეტილი მოძრაობა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მათი მიზანი არის მაქსიმალურად მეტი დისკომფორტის შექმნა, როგორც აღმასრულებელი, ისე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის, რათა მათ საბოლოოდ უკან გაიწვიონ კანონი. ჩვენ სამოქმედო გეგმა არის მარტივი, არ უთმობთ ჩვენ სამშობლოს რუს ივანიშვილს და მის მოღალატე ხროვას. გადაწყვეტილებები მიიღება დამოუკიდებლად, არანაირი პარტიული და არანაირი სხვა ორგანიზაციული ზედამხედველობით. აი, ხალხი აქ ყველაზე ოპტიმალურ მეთოდს, მშვიდობიანი პროტესტის, იფიქრებს და აკეთებს. მეც ვარ არა მარტო როგორც პოლიტიკოსი აქ, პირველ რიგში როგორც მოქალაქე, რომელსაც საფრთხე ემუქრება მის ცხოვრებას და მის ოჯახს ემუქრება საფრთხე ამ კანონპროექტით. ამიტომაც ჩვენ ყველანი პარტიული ორგანიზაციული კუთხეების მიუხედავად ყველაზე ოპტიმალურ მეთოდებს ვირჩევთ მშვიდობიან პროტესტს. მათ შორის ზოგი სხვასხვამე, ზოგი სხვასხვამე. ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს პროტესტი შენარჩუნდეს მშვიდობიანი, არაძალადობრივი პროტესტი. იქამდე სანამ ხელისუფლება არ წაიღებს რუსულ კანონს, არ დაждდება ჩვენთან და არ დაიწყებს მოლაპარაკებას ხელისუფლების გადმობარებაზე. პირველ რიგში ხელისუფლება უნდა გადააბარონ ადამიანებს, იმ მოქალაქეებს, რომლებიც იცავენ ქვეყნის ევროპულ მომავალს. ვინაიდან არ ყავს აქციას ერთი კონკრეტული ორგანიზატორი, აქ პერიოდულად ისმის მოწოდებები, სხვადასხვა მოწოდებები. ნაწილი მოქალაქეების ფიქრობს, რომ უნდა გადაადგილდნენ აქციის მონაწილეების, უფრო ზუსტად, უნდა გადაადგილდნენ სხვადასხვა მიმართულებით. ნაწილი მომხრია ამ კონკრეტულ ლოკაციაზე დარჩენის. ჩვენ ვცდილობთ გავარკვიოთ, როგორი გეგმები აქვთ ორგანიზატორებს, კიდევ რა პერიოდით იქნება აქ გადაადგილება შეზღუდული. მათ შორის ამის ინტერესი, ეს აინტერესებთ მძღოლებსაც, რომლებიც რამდენიმე საათია
იმყოფებიან გზაზე. თუ გავარკვევთ რაიმე კონკრეტულ დეტალს, როგორ გაგრძელდება საპროტესტო აქცია, ბუნებრივია ამის შესახებ მაყურებელს მივაწვდით ინფორმაციას, ჩვენ რჩებით ადგილზე და ვაკვირდებით მოვლენათა განვითარებას და ამის შესაბამისად უკვე ოდნავ მოგვიანებით დაგიბრუნდებით.